Daud Batonu, prilogul și Zandit din Madlobaro, Mobizandit. Ok, salut, ok, salut. Tu ai uitat să-mi timp azi am din dacă ai văzut Adamieni, harta, am din Adamieni. Herhe mali gabariet, am făcut la regiune. Cuira mai scuira. Am Madlobaro, am cuira drept, pentru că am unul, am din mesaj, te-am ohodit. Fizicul terapia, PT, manualul terapia, osteopatia, chiropractic, ara cartul și astru și... Manual terapia și ele. Bilxovilebis manipulația, miopasialuri relizi, joaria ca urmăs de masaji, latom, gamuhenebiti, kineziologia. Da, ara, ai este anăceni, zemu ceamotmuli, modalul robebi. Gamuhenebiti, kineziologia, ratkun ceamotmuli, ai am scola persat muicaus, tamatebit kideos, biochimias, psihologias, da, upromete, da, upro sa intereso, pentru că organismul are ierti, ascolistigur, ierti animit guma. Colează metat gamu hatul lui aris, aici am targets, când se cotrebuie, osteopatia sa ahasietă, se atinge, când se cotrebuie, te spun, deba, sustat kineziologia, și în kineziologia, ura, da, o deba, gani, hileba, sami mizezi, te saris, mentaluri, structuraluri, da, biochimiuri. Anu, ეს არის ჩვენი ემოციები, ეს არის ჩვენი სტრუქტურა, რაც ახლა სტრუქტურად ძვალი, კუნთი, მყესი, ნერვი, სიზარვი და ასე შემდეგ. Და ეს არის ის ბიოქიმია, ანუ ეს თეოდბათაცულა, ეს ქიმიური პროცესები, რაც ჩვენში მიმდინარეობს და ეს ქიმიური პროცესები, რომელიც ჩვენ გარემოსგან იღებს გავლენას. Უბრალოდ ეს გარემო მოქმედებს ჩვენზე, ქიმიური პროცესები. Ანუ ამ ერთიანობაში განიხილავს. Acum când am dinare, uprom raulis monțuelia, uprom metis monțuelia, uprom metat sa interesua. Mi-am dat mușo structura, zic, tu hați, mă gândesc manualul terapeut. Mi-am dat manualul terapeut, dar nu vedi, neurologie, dar terapie, dar manualul terapeut, dar nu vedi, kineziologie, cam o că nebit kineziologie așa. Da, gândi ce mi-a adgili, spriru, aihla, esaris ce mi-a adgili, mi-am dat esaris შეუძლებელი ძლიველი მისი შესწავლა, ეს არის უსასრულო პროცესი, თვითონ მიმდინარეობა შედარებით ახალგაზრდა 64 წელში ჯორჯ გუთხარმა გამოაქვეყნა პირველი სტატია, ანუ 40 სტატია ამასთან დაკავშირებით, 57 წელს არის ეს მედიცინა. Და წლების განმავლობაში ემატებოდა სხვადასხვა მიმართულებები, თქვა 10 წელი დაჭირა თითქმის, რომ რეფუსოთერაპია შეეტანა ჩეგნით. Ანუ ეს კიდევ ვითარდება კვლევაშია, განვითარებადია და უსასრულოა, უსასრულოა როგორც ადამიანის ორგანიზმი. Da, nu შეუძლებელი ამის ამოწურვა. Როგორც მედიცინას, როგორც ნებისმიერ სხვა მეცნიერება არ არის სასრული, რომ აი ყველაფერი ვისწავლეთ, ყველაფერი ვიცით, შეუძლებელია. Შეუძლებელია. Აი ამ უსასრულობასთან შეხება აქ, აი ამ ზუსტად კინეზიოლოგიას, გამოყენებით კინეზიოლოგიას. Იმიტომ რომ ასეც კიდე ცალკე კინეზიოლოგია ეს, რომელიც გამეორებით ვარჯიშებს გულისხმობს. გამოყენებით კინეზიოლოგია სულ სხვა არის. Ეს არის მედიცინის დარგი და ვარქვა მეცნიერებას კი, რომელიც დამყარებული არის კუნთოვან ტესტზე, კუნთოვან ტონუსზე. ტონუსის ცვლით ჩვენ გებულობთ თუ რა ხდება კუნთში. Magram, კუნთი რა არის? კუნთი არის სარკე, ეგრეთ წოდებული, თითქოს სათვალეთ მონიტორი მთელი სხეულისა. კუნთების ტონუსის ცვალებადობა შეიძლება იმჯერო სხეულში მიმდინარე პროცესებზე, მათ შორის ბიოქიმიური, მათ შორის სხვადასხვა ორგანოებზე მიმდინარე, ემოციაზეც კი, იმიტომ რომ საინტერესო ნახეთ რა ხდება, თითოეულ ემოციას, თითოეულ ორგანოს აქვს კავშირი გარკვეულ კუნთთან, ან კუნთის ჯგუფთან. Თუ უჭირს ორგანოს იმ კუნთში ღებულობ ტონუსის შესვლას, უმეტეს შემთხვევაში ჰიპოტონიის სახით, ტონუსის დაქვეითების სახით. Და აქედან უკვე ტონუსი, რომელ კუნთში ტონუსი დაქვეითებული, შემიძლია ვიმჯილო რა ორგანოსთან, რა პათოლოგიასთან აქვს საქმე. Და როგორც აი მონიტორი სარკეზ ისახება პრობლემა, აი ესე ხედავ უკვე არა მარტო კუნთს, არა ხედავ უკვე ორგანოს. გადიხარ ემოციაზე, იმ ორგანოსაც აქვს თავისი ემოცია. Ну, а საინტერესოა, მაგალითად რო თქვა, შეიძლება აი მაგალითად ნაღვლის ბუშტი ავიღოთ, ძალიან ისეთია, ხო? ნაღვლის ბუშტი. Აი ნაღვლის ეს ადრეც იყო, ხო, ეს დაყოფილი, ხო, ხოლერიკი ადამიანი. Როგორი ადამიანია? ფსიქოტიპია, ხო, ნაღვლის ფსიქოტიპია. მასთან ასოცირებული არის მუხეშა კუნთი. მუხეშა კუნთია. კი. სპეციფიკური დგომაა მუხეშა კუნთი. თუ გინახავთ, აი ძალიან გადაწეული მუხლები. კი. უკან გაზნეკილი მუხლები. კი. ეს არის მუხეშა კუნთის სისუსტე. Okay. Ახლა რა საინტერესოა, უკვე ვიზუალური დიაგნოსტიკა იწყება. Ანუ მე შევხედე, დავინახე ეს მუხლი, აჰა, მუხლოშა კუნს უჭირს ორივე მხარეს.
ori tu ești harisă, e să zici, e bat, gildo briuna, sunt ho procese, ori hriva, tu am consucis, am gumari, recurvația cu ea, s-a menționat, ucan gaza zinechiliari. Când a kiduri, aia se titulă magina. Are stabiluri muhlia, aia se titulă magina. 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 Da, mă uit, nu mi se corecție, da, profilactica îmi dă o devise. Ai nahit cu profilactica și are zalen didi roli, ca mă crede pe kineziologie. Atunci, unde am asta, ce se zlobă, bi act, au isi. Kineziologia, o lazec argat, mă cum deps, o lazec argat, mă cum deps, rogot githait, profilactica medicina și, da, funcțiuri darguioși. Ai greșit, o devil funcțiuri darguioși. Tu are structurul darguioși, zalen șor stasuli. Mi-a dat artruzi. Ii care ca gama pe nivel de kineziologie era nu, acum că chirurgia bicișare va exceva. Salutări că ola peste avem și zvarii așa. Mă n-a câte răcite, dar zâne să interesează. Tu n-ai să ai certiani mîndu gomi din gama din are. Clinic am de gomariu băs. Arău în armătas. A, gama vikle echo, gama vikle tomografie. Sisul să n-ai și arăpe era cât kiva nu are. Gagiulis. Ho, tot așa ni. Ii vardișe, erze daic ide, ii curavet, ola peri gaiulis. Ყველა ფერი როგორი არ ვის როგორ რა მოხდება ესე არ არის რომ ზოგადი ყველაზე ერთი რეცეპტი არ მოხდება თუმცა არის რაღაც რეკომენდაციები ზოგადი რაღაც რაღაცებზე შეიძლება ანუ ფიზიკურ აქტივობებზე რაღაც დამუშავებაზე თუნდაც აი ტერფების დამუშავებაზე ალბათ მე თქვენებად მე ცოტა უფრო დაწვლილებით ვის როგორ ამასთან დაკავშირებით რატო და რანაირად არის ვადასტურებ რომ ჩემზე ნამდვილად იმუშავა ჩვენ რატომაც მიჩვენოთ რომ რაღაც პროცესი რაღაც ჩავატარე მორჩი და 10 წელი არაფერი არ მეტკინება არ ხდება სამწუხაროდ ეგრე. ყველაფერს ჭირდება მოვლა. Არ შევადარებ მე ახლა ტექნიკას და იმას როგორ უნდა ხო მანქანაზე ეს გამოცვლა და ასე შემდეგ. თუნდაც კვილებზე ხო დავდივართ ხო სტომატოლოგთან ერთ თვეში ერთხელ მაინც ხო დავდივართ რაღაცა პროფილაქტიკას. თუნდაც გასაწმენდოთ კი ხო. აქაც ისეთი რაღაც ხდება როგორია პაციენტი რომ მოდის თუნდაც ექვს თვეში არაფერი არ ჭირს. მოვიდა ექვს თვეში და ისეთ რაღაცას უპოვე. არც იცის რომ რაღაც ჭირს, მაგრამ ის იმდენად კომპენსირებულია. დავადება რა არის მისებში. Compensațiile bizarăuva. Ce răgază s-a organizat? Acolo pe zero. Pildă pe pasul care conduce. Organizat ce sunt câmi neamul obiectiv care vede. Răgază s-a răgază s-a organizat compensațiile. Dar așa încât trebuie să compensațiile bizi. Uște băt zâna zuirat. Da. Odată s-a tăiat metod datul tăze. Am este energie. Acar opriș. Uște băt de compensație. Da. Vă lindă băut că da vă de băși. Da. S-a tăiat că s-a nam răgază moxte vodă. Mașină șerle bă. Mi răgază corect. În contist chartua. Ho, im răgaz scuat și n-a gănor gănor și patologii spovna. Ți-a să interesu, ai zis, ai să ai să interesu, ai să cam că ne bine zilogia, să ai să interesu. Ideea e rasa his coleva situații nebis, un tovani xovilis. Tu individualuri ai să spovna. Ara, a care este gherții testi, e să ai kinezilogiuri testi, un tovan manualuri testi, cum ți-i stonusi și paseba. Am cunoscut unul să apasă. Dar se văd că kineziologia este foarte bine, pentru că de multe terapii localizare. Am mâncat vedzep, sad și ele, bai, o problemă. Am mâncat în localizare, curze, dar am dus tonul și dacă vei sta. Am dat vizic cu stan asociile boli, un tebi are, dacă vei tebi tonul și, dar ok, cap diva curze. Ხოთა ბეთ აი აქედან გადიხარ თორე ისე რომ კუნთებს ეკლება თუმცა ახლა განმეკვენებით კინეზიოლოგია კი არ აუქმებს იმ მედიცინას თქვა ოფიციალურ მედიცინას და იმ ოფიციალურ კვლევებს არა ზოგ შემთხვევაში პირიქით ზედმეტ გამოკვლევისგან გიცავს ზედმეტი გამოკვლევისგან მე რაც კინეზიოლოგიაში გადავედი ნაკლებად ნიშნავ ტომოგრაფიას უკვე
ძალიან საინტერესოა ხა ეს თალკე თემა კიდე ეს ტომოგრაფია გამოკვლევები ეს ზედმეტი გამოკვლევები და ამ გამოკვლევებზე დამოკიდებულება ჩვენ სამწუხაროდ დიაგნოზს ვამთ არა კლინიკური მონაცემებით უმეტესად ჩვენ ვიყენებთ ინსტრუმენტულ გამოკვლევებს ძალიან საინტერესოა მაგალითად ადამიანს ავიღოთ აი ყველა მეცი წიშიას რო ეძახიან რადიკულოპათია რადიკულიტი ნერვის დაზიანება და ასე შემდეგ ადამიანს კივა წელი გადადის ფეხში ხო ტიპიურია ეს უნდა იყოს დისკის მიერ ნერვის მოწყვეტა კი ბატონო ვიღებ ტომოგრაფიას და საერთოდ არაფერი ხდება იქ მაშინ რა არის ან არ და ხდება და მეორე მხარეს ხდება ასიმეტრიული ხო ანუ ესე იგი ეს დისკი არაფერ შუაში არ არის ასევე შეიძლება არაფერ შუაში არ იყოს იმ ხარეს ნაპოვნი დისკიც ნეიროპათია შეიძლება იყოს ადგილობრივი. ხო, შეიძლება, იმიტომ ხერხემლიდან გამოსვლის მერე და ზნეებს იმდენი ადგილი აქვს მოჭკვეტის. აჰა. ეს და კუნთებს შორის. აი ეს არის გასათვალის წინ, ეს არის საპონელი. ძალიან საინტერესოა ამ ხრი რომ როგორც ოსტეოპათია, ოსტეოპათი უფრო გაიგებს ამას რა, მაგრამ პროცესი პათოლოგიური პროცესი უმეტესად არის სხვაგან და დაავადება ვლინდება სხვაგან. ტკივა, ფეხი პროცესი არის შეიძლება კუჩში. ამ ტკივა თავი და პროცესი არის ფეხის თითში. ძალიან საინტერესოა. Ну ეს როგორ ხდება და აი ხან არსებობს კუნთკესოვანი კავშირები, ჯაჭვები. ჩვენი ორგანიზმი ტვინი აღიქვამს ამ კუნთებს არა ისე როგორც თქვა ჩვენ გვასწავლეს ხრის რეგიონი, ფეხის რეგიონი, ხელის რეგიონი, ზემოკიდური ქვე. არა, ის აღიქვამს ერთიან ჯაჭვებს, ის ჯაჭვები როგორც წესი მონაწილეობენ ერთიან მოძრაობაში, მაგალითად სიარულში. სიარულში მონაწილეობს იმდენი კუნთი, აი თვალის კუნთიდან დაწყებული მონაწილეობს კისრის კუნთები, ხრის კუნთები, პრესის კუნთები, ირიბები მათ შორის. ნუ რა თქმა უნდა, ხა თუნდულოს კუნთებიდან იწყება და თეძოს უკიდან თას მოხრა გაშლა და ეს ყველა აი ნუ თავიდან ბოლომდე ყველა კუნთი მონაწილეობს. ვესპილარული აპარატით დაწყებული, ეს ყველაფერი. ეს უკვე ცალკე ნერვულ სისტემას ელაპარაკი, ეს ნუ გენერალია, ნერვულ სისტემას. ნუ არის გამოთქმა ესეთი, რომ სპრინტერები ტორსით დარბიან. სპრინტერე ფეხებით კი არა, ტორსი ზედატანით დარბია. უსათუო, იმიტომ ზედატანის მოძრაობა ეს ერთიან ჯაჭვის ჩართვას აკეთებს და ეს უფრო მეტად ეფექტური მოძრაობა. მე ნუ ჩვენთან ახლა მიჩული ვართ, ახლა ჩვენ თბილისში გახედა როგორ დადიან. ყველა ჯიბეში ახალი საწყობილი თავი. კი ფოტორი ზურგი, წამოწეული კი. კი, კი, კი. ეს წესსაც. კი, ასრიალებს. და გაქცევა თუ მოუწია თუ უყურებ წარმოდგენას. შარში ხარ. კი, მარსზე გაზრდილი ადამიანი დედამიწის გრავიტაციაზე რასაც. ანუ სიარულში შეიძლება ის არ ვლინდება, როგორც კი ოდნა დატვირთვა მოახდინა, ანუ პროვოცირება მოხდა დატვირთვით. თელი ჯაჭვი და ის რაც არის. კი. აი ამ მომენტამდე რაც ვისაუბრეთ, თუ შეგვიძლია შევაჯამოთ. და პატარა წინ სიტყვაობას გავუკეთებ ამას. მე ვარ იურისტი, მე ვარ იურიდიული მრჩეველი და მე ჩემი პროფესიული ტიკი არის, რომ თქვათ რაღაც საკითხი, რომელიც განსაკუთრებით ჯანმრთელობას ეხება, მაღალ რისკს ეხება, ჯანმრთელობა ძალიან მაღალი რისკის საგანი არის. კარგად შევისწავლა ხოლმე და ეს კარგად შესწავლა მედიცინის სფეროში, როგორც წესი გულისხმობს, ტკიცებით მედიცინაში ნებით თუ უნებლიეთ გადავარდნას. და არსებული გაიდლაინების შესწავლას, რომელსაც აღიარებს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, ვთქვათ, სხვა ის მაღალ ავტორიტეტული ორგანიზაციები, ვთქვათ, ამერიკის კარდიოლოგთა ასოციაცია, გააჩნია. როცა ვსაუბრობთ ალტერნატიულ მედიცინაზე და ალტერნატიულ მედიცინებზე, რომელსაც მიეკუთვნება გამოყენებითი კინეზიოლოგია, ხო? გამოყენებითი კინეზიოლოგია, applied kinesiology არ არის ტრადიციული კინეზიოლოგიის ნაწილი. ანუ ყოველ შემთხვევაში ტრადიციული კინეზიოლოგია არ აღიარებს არც შვილად, არც ნაშვილებად და ასე შემდეგ. კინეზიოლოგიას არ ანეკავშირდა სიტყვის გარდა. კი, ნუ ის შემსწავლელი არის უფრო მოძრაობის პატერნების და ასე შემდეგ. ეს პრიკლადნოია, applied არის გამოყენებითი. Hands-on არის, კაცო. უბრალოდ თვითონ გურხალს ეს დაემართა, როგორ აღმოაჩინა ეს თქვა კუნთოვანი ეს პრობლემები. მოძრაობით, კუნთის ზუსტად იყო წინადაკბილულის კუნთის პრობლემა ქონდა მის პაციენტს, რომელსაც დიდი ხანი ვერ ჭრიდა, ვერ გადაწყვიტა ვერანაირად ეს პრობლემა. შემთხვევით აღმოაჩინა კედელზე მიყუდების მერე
გაუვარდა კივილმა. Რა მოხდა, რომელი დაიძაბა, მოკიდა ტრიგერს დაალაგა ტრიგერები, კივილმა გაუვარდა. Აი წავიდა აქედან წავიდა. Ამ კინეზიოლოგიდან წავიდა გამოყენებითი და ნახაცნაირად რაც მოხდა ეტყობა ხალხი პირველი ეს დაარქვა, რატომ გაცნობა უცნაური სახელი ქვია, მაგრამ რახან დაერქვა, დაერქვა რაც ისე აღარ გადარქვა. Ამ საკითხით დაინტერესებულ ხალხს თქვა, ვისაც განსაკუთრებით აქ საყდენ მამოძრავებელი სისტემის პრობლემები. Акт суди магальти цин кайропрактиксис. Хо. Ромелсац ак ძალიან ძიმე ისტორია, დევიდ პალმერის ისტორია, რომელიც იყო, არ ვიცი, შარლატანი სხვანაირად რო არ აღწეროთ. А და თანამედროვე ასე ვთქვათ, დასალურ სამყაროში, პირველ რიგში ამერიკაში, кайропрактиксი ეს არის ალტერნატიული მედიცინის აპოლოგეტების სავანე. და ალტერნატიულ მედიცინაში ამ შემთხვევაში გულისხმობ ალტერნატიულ მედიცინის ძალიან ცუდ გამოვლინებებს და ძალიან მარკიერ პრაქტიკებს. ა როგორ ახერხებს გამოყენებითი კინეზიოლოგია, რომ აი ამ საკითხებში გაემიჯნოს кайропрактиკს და ო кайропрактორებზე ცოტა სხვანაირადაც გეტყვით. ესე მთლად ესე არა. კი, დაიწყო ზუსტად ესე 4-წლიანი კოლეჯებით. ჯერ საერთოდ კოლეჯი არ არსებობდა. კი, მე 3-დან ვსწავლდი. ძალიან პირდაპირ მიხვიდოდი ერთ დღეში სწავლობდი და აკეთებდი და ხო, რაღაც აქედან დაიწყო. Ну, სამედიცინო ხარჯი დღემდე არ აძლევა. თუ არა. This is აძლევა, Doctor of Chiropractic. კი, თუმცა უკვე ოფიციალურად აღიარებულია დაზღვევაფარავს. დაზღვევაფარავს. დაზღვევაფარავს უკვე რამდენიმე აძლევულია. არა, მთლად ესე არა. ანუ ეს აღიარეს, რომ ეს არის ეფექტური რაღაც დონეს, მაგრამ როგორც გითხარით, ადამიანის ორგანიზმი არ არის მარტო სტრუქტურა, თან არის სტრუქტურის ნაწილზე მოქმედება, ხო? кайропрактори. ოფსეს არაჯანმრთელი ოფსესი აქვს ხერხემალზე. ხო, მარტო რაც არ აქვს ოსტეოპათებს. რა თქმა უნდა, ოსტეოპათი უფრო მეტია ქირურგადოსა. იმიტომ რომ მსგავს манипуляციას ისინი იყენებენ, თუმცა ისინი მუშაობენ ბილსოილზე, ვირტუოზულ დონეზე ყავთ აყვანილი ბილსოილზე მუშაობა. იმიტომ რომ ხერხემალი არ არის მთავარი. ახლა ყველა აბრალებს ხერხემას. ჩემთანაც ხერხა როგორც ტკივილით მოდიან და ნუ წელი ტკივად. მაგრამ როგორც გითხარით, ის წელი ტკივი ის მიზეზი წელში არ არის. ხშირად ის წელს კივილი მიზეზი არის სულ სხვაგან. იქ მაგალითად შეიძლება იყოს ხშირად არის ეს წერფში. შეიძლება იყოს საფეთქლქვედაყვის აღსარში. ატლასში. ჩემ შემთხვევაში მაგალითად. ძალიან მე ყველა ეს ძალიან ხშირად ეს ჩოლებრია. მაგრამ რო დაალაგებ ამ ყესკუნთოვან ჯაჭვებს, სწორად დაალაგებ. აი მაშინ გადის ის წელს კივილიც. ხშირ შემთხვევაში. თუ შორს წასული პროცესია უკვე თვითონ გადაზაბა მოხდა დისკებში და მალთაშუა სახსრებში, რა თქმა უნდა ისიც არის, მაგრამ ის არის შედეგი და არა მიზეზი. კი შეიძლება თიაქარიც კი ჩამოყალიბდეს, მაგრამ ის თიაქარიც არის ხშირ შემთხვევაში შედეგი იმისა, რომ აქამდე არ იყო კუნთოვანი სისტემა კარგად დალაგებული და მე მივიღეთ ის პროცესი, რაც მივიღეთ. ნახეთ რა კაი საინტერესო სტატისტიკა ამასთან დაკავშირებით. არასიმპტომურ თიაქრებთან დაკავშირებით. არასიმპტომური თიაქრები ასაკის დათან ერთად 80%-მდე არის. შემასახში აი სადღაც 70-80%-მდე არის. შემასახში უსიმპტომო თიაქარი. ანუ ეს რას ნიშნავს? ადამიანს გაკეთებული აქვს ტომოგრაფია, აქვს თიაქარი, მაგრამ ის არანაირ სიმპტომს არ იძლევა. რას ნიშნავს ეს? ეს თიაქარი რაღაცის შედეგი იყო და არა რაღაცის მიზეზი. თუმცა სიმპტომთან ერთად, თუ ეს სიმპტომი არ არის საგანგაშო, ანუ ზალის დაქვეითება, გეწოდებული წითელი დროშები, რასაც ნეიროლოგიაში ვეძახით, ზალის დაქვეითება, ღმერთო დაიფაროს და ზურგის ტვინზე ზეწოლა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ ეს უკვე გასაგებია, ეს გართულებული შემთხვევა, მაგრამ ეს არის შედარებით დაბალ პროცენტში იმასთან, რასაც თიაქრების რაოდენობა არის საერთო. ანუ ეს დაბალ პროცენტში ხდება ეს საქირურგო. ყველა თიაქარი საოპერაციო არ არის. შენ მე მქონდა აი კლასიკი, თქვენ რასაც აღვნიშნეთ, კლასიკური შემთხვევა მაგის. თია მედიალურად გაფართოვებული მქონდა დისკი L5, L4, L5. კი, ყველაზე დაჩაგრული მე მგონი რომ ლორდოზი. ყველაზე ერთ-ერთი ხშირი, კი. ხო და მე ძალიან ბევრი რამ გავიგე თქვენგან. პირველ რიგში გავიგე ის, რომ თქვენ ოპერაციას ბოლო ინსტანციად მოიაზრებთ და ყველაფერს აკეთებთ. ინსტანციებში კაი ქირურგიც ეგრე მოიაზრებს. კი ბატონო, იმიტომ რომ მე წლები დამჭირდა იმის, რომ ყველა დამემთავრებინა მკურნალობას თავი დავანებოთ და ძალიან ბევრი მირჩია და თითქმის გადაწყვეტილიც კი მქონდა ოპერაციის გაკეთება და მაშინ სიმართლე ეს ხო დაახლოებით 15 წლის წინ, მაშინ ტექნოლოგიურითაც დიდათ ახლა თქვენ როგორც საუბრობთ ტექნოლოგიური წინსვლაზე რაც ვისაუბრეთ და მეთოდიკა მე მგონი შედარებით მოძრული 15 წლის წინ არ მგონი დიდათ არა ხო და ერთი წყვით რეზექცია ხო პროტეზირება ახლა ოქროს სტანდარტად ითვლება მიკროდისკექტომია
ჯერჯერობით. Ну, ლომბარული ხო, ისევში როგორც ვიცი, ფუზიას, ფიუჟენს აკეთებენ ერთმანეთზე. მე დიდათ არ მხიბლავდა რას ხერხემლაში, ხელების პატარა. ძალიან სწორი გადაწყვეტილება მიიღე მაშინ. თუმცა მე ნაოპერაციები ვარ. ხო. ხო, დაიქვენ მაშინ მესაუბრეთ კუნთოვანი ქსოვილის მნიშვნელობაზე და რამდენად განსაზღვრავს ეს ზოგადად ლოვანი სტრუქტურის ჯამთელობას და რამდენი პრობლემა შეიძლება რაც ბევრმა არ იცის და ბევრს არ აქვს ინფორმაცია თუ რამდენად განსაზღვრულია კუნთოვანი კორსეტი ამ ჩვენი ძვლებისთვის. არც მე ვიცოდი და ვარჯიშით სიმართლე გითხრათ, აი ძალიან სპეციფიკური ვარჯიშებით და აი ზურგის კუნთების გამაგრებით და ისრის კუნთების გამაგრებით ყველაზე დიდი შედეგი მაგით მივიღე. ყველაფერში თავი ხა ეს ერთობლივად მოხდა. წყალქვეშა გაჭიმები, მასაჟები, ნემსები, თელი თერაპიული კურსის ქონდა. რამდენად გაზომვადია ტრადიციული თქვა სკრინინგის მეთოდებით, აი ამ კინეზიოლოგიური მეთოდებით და მეთოდოლოგიით გაზომილი, გამოვლენილი რაღაც თქვათ დეფიციტი ან თქვათ ინდივიდუალური თავისებურება ორგანიზმის თქვათ ალერგიული რეაქცია და ასე შემდეგ. კი, ამაზე მინდის ახლა PubMed არის ერთ-ერთი სერიოზული ჟურნალი, სადაც ჩვენ ასე თქვათ ყველაზე მეტად კიცებულ დამყარებულ სტატიას შეიძლება წაიკითხო. არის ამაზე სტატიების და თვითონ საკამათო გახდა ჯერ ის რაზედაც თვითონ დაყნობილი არის კინეზიოლოგია. ეს არის კუნთოვანი ტესტი. რამდენად შეიძლება, იმიტომ რომ სხვადასხვა თერაპევტს შეიძლება სულ სხვადასხვანაირად მიიღოს ინტერპრეტაცია, სხვანაირი გააკეთოს. იმიტომ იქნებ ქვე რაღაც დონეები არის, ესე მარტივად არ არის. მიმოჭირე კუნთის ტონუსი დავარ და გავზომე და ზუსტი. არა, აქ იმდენი დინებებია, ის ტონუსი არის ნახევრად 3-4, აი რაღაც ნიუანსებია. ანუ თვითონ გაზომის ინსტრუმენტზე არის საუბარი. ხო, რთულია. ხო, ხო, აი რეზიდენტი. ყველა თერაპევტი შეიძლება იყოს სხვადასხვანაირად. განსხვავებულად მოახდინოს ინტერპრეტირება, კი, კი, იმიტომ აქ თერაპევტის მომენტიც ერთვება, ახლა უკვე ცალკე სტატიები წერება, რომ თერაპევტის ფსიქოემოციური სომატური მდგომარეობაც განსაზღვრავს ამ ტესტის სისტემას, იმიტომ ნაწილობრივ თერაპევტიც იწესდება ამ ტესტის, ანუ ეს ერთიანი კომპლექსი ხდება თერაპევტის დიალოგი არის და არა ცალკეების კრენი. ანუ ხო რატო ამბობ ამასე, ახლა ალბათ ესეც კიდე შესწავლის პროცესია და ეს კიდე ანუ ახალგაზრდა მიმდინარეობაა, მაგრამ რაც არის და გამოყენება შეიძლება ეს უნდა გამოიყენოს მე მთლი, იმიტომ რომ ეს ხვალინდელი დღის მედიცინაა, რომ იმიტომ ბერ კითხვაზე პასუხი ხვალ გაეცემა დღეს არა, მაგრამ ეს არსებობს უბრალოდ რა არის. ხა ჩემთვისაც ცოტა ესე იყო, ნუ მე მანუალური თერაპია და მე რა თქვა ოსტეოპათიური ტექნიკები მიმაშ და ნუ იმის იქით არაფერი არ იყო და ესე მეც ისე რა უყურებდი ამ თემას და იგივე მეგობრებს ჩევით, სადაც დავდიოდი იმ კურსებზე მეგობრებთან, მე გავიარე და სულ სხვა რაღაცა ნევროლოგის ჩევით ისე და გავიარე, მიხვდი რომ ნეტა აქამდე გამიბლო მეთქი. სულ სხვა რაღაცას უყურებდი, ნეტა აქამდე გამიბლო. ისე სფეროში შედიხარ. აქ ის არ არის, რომ მარტო შენ უნდა იწამო ის რაც არ არსებობს და რაც კიდე, ნუ არა, აქ უყურებ რომ ეს როგორ მუშაობს. შენ თვალწინ ხდება ეს ყველაფერი. კუნთის ტონუსი შენ თვალწინ იცვლება. რაღაცა შენ თვალწინ ხდება. იგივე პაციენტის თვითონ ძნოს, რომ რაღაცა შეიცვალა. ვადასტურებ ძნობ ნამდვილად. სულ სხვა რაღაცა, ხო, ეს ზანართულია, რთულია. ვიცით რა არის, ყველაფერს სამწუხაროდ ვერ მოაცემ. განსაკუთრებულ აი ამ სფეროდან თქვენ თეგეწოდებული კომპლიმენტური მედიცინა და მტკიცებულებაში გადაიყვანო, რომს გადაიყვანო, ზანართული იქნება ამის მერეში დანერგვა და მიღება. ნუ ეს უკვე სხვა ფსიქოლოგიურ პრობლემებთანაა დაკავშირებული. ახლეს, ეხლა თუნდაც ეხლა გურხარტი რო ზანა საინტერესოა, ეს გურხარტი მინიჭებული აქვს ამერიკის კონგრესის უმაღლესი ჯილდო. და შეტანილი არის მსოფლიოს 100 ნოვატორთა სიაში. ეს ცოტა არ არის. პირველი გაკვეთილი რაღაც კინეზიოლოგიაში მქონდა, იყო ერთი ესეთი კითხვა, აბა მითხარით თუ კინეზიოლოგიის შედეგს ვერ ღებულობს, რისი ბრალია? ცუდი კინეზიოლოგი. და არა მეთოდი. ხდები კარგია. შეიძლება ჯამთელი სკეპტიციზმი და ბიზნესმენი იყო და ქირופრატორეს ნახევარი 4 წლიდან ნახევარი ბიზნეს სწავლობენ, როგორ ააგონ ის ბიზნესი, კაბინეტი როგორ მოაწყნა, სტანდარტული ფილოსოფიური სტანდარტია. თუმცა ეხლა ჩვენთანაც იგივე ხდება. ხო, აი ეს ინდუსტრიულ კონვეინერზე დაყენება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეს სხვა თემებია და არა მარტო ალტერნატიულ მედიცინაში. მაგრამ ერთის მიდგომა ტრადიციულში ეს პრობლემა არის ძალიან დიდი. რა თქმა უნდა, ეს
alternativul ubrot adulii chelți amusa cravi, aho vicite grața, aho cai cai. Tunda să iei manualuri terapie, chiropractor, drața. Ați leulubit, da, cuita, ați leulubit și acera, să ajută ca ușor și cerchi de, nu uzi dați în samul sens lepsi, ești mai sigur, pinele sunt nacerele sigur, mi-o mala. Rogoci adesea pinele America și discmari iar chiropractori, ce-a cuci mi se întâmplă, mi-o trebuie mala, da, voi, ai rați că nu, că e zuta tisar. E lot suca cu nevda, da, idira, hai să tot. Ho, da, ara, zana ni se tia, nu, svata șori se s-a interesat țignia, mi-a zis că e tot lumea, mi-a zis că e tot zana ni se tia, dar e un neudrin, ai manual terapia, cine unic e suca, magal, doni, cine unic, mi-a zis că e boda, sa mi-a zis că am zis daner guada, se gapor mi-a zis că a, mi-a tot chimala, vici, vici, da. Discreta, ție gau, că e tot. Aia, mers ma țignia. Ok? Okay. Chtebe, da, es mi dgomat sa eseti, es adulia. Maram, nakatra aria sa intereso chteba, dges razgvebulot. Ki tavis dros es zan sa intereso, saqilots iqo, kho, vitro specializatsia. A chven dauqavit, imto sheuzlebeli iqo, kho, qualapere ertianat, agetvisebia, shegetvisebia, tumsa arts ise sheuzlebeli. Ar, ramdina, kho, azri khonda am vitro specializats, mara ekha aghmoshta ro, kho, terapias ki nakhet uchovlebi organizmi adamie terapia da iqo tirkmelat, filtrat, o, ghvizli, hepatologi tsalke, gastroenterologi tsalke. Akhas ai khvdebit gulis ekim tsalke. Ai qolaperi zanan neurologiats iqopa, kho, ramdenime tuke zanan dar, ramdenime dargat. Akhet ra zainteresova, akiten nakhet ra as midgoma, ertiani organizmi. Nu s-a dat darguva, biochimie și structura și mentaloba și structura și romel națile și es și eu ce văd, ea este funcțiuri, ea. Anu funcțiuri dunezez, rote să-ți scola health service, are, vrei să-ți vera perivergi povet. Am de nizginat, am emchit că dacă ai paciente, vei am de nea, cam un club, scola în aer, scola peri, subta, ai samis mizeziera, scola în tavi și cam urisca, pacientii, dar zice tkiva. Tkiva nu ai ara peri așoli, se tkiveli. Am dus aer elementarul, da sala gebeli, are sus, ai funcțiuri doneze, crezi cum tu ani sistemat, da sala gebeli, meti ara peri. Atunci unul a hatit să-l rupt, iva, emoția cea gertuie băugă. Ui, medubi și și zdrate. Nici nu că ți-alte dama te vitim, că m-am chiar trăze gadi, care ex scoate mi bio. Ai mita, s-a interesul, rog, zic că te-a pirul la stadie, și ai da, o de bis, ganuitare, bam, de. Și gili, am muncit, nu, dar cu bebi, ca asta, oro, i se o vreți mic de pacient, e raga usură, de razga de arcine, și nu gămși. Și el va ambiții uria, zane, nu are atoma țara. Au, se resurse, am mi dinare, eu pe atoma țara. Amitia, s-a interesat, amitia, gargi. Și un mic oliva, tra, las vezi, tu, tu, raga sa, tu, ne-a gulis bușii, vezi, pa, enci un aicos, aha, sa un aicos. Ma, te guzep să vezi, tra. Hoara, raga, zi, dima, raga, cu iris, tu, e sari, șor, stasului procesebi. Șor, stasului procesebi. Mă dă amicot, tu, nes elementarul, parazit, ne-a gulis bușii, ghive, lamblia. Rogor mi pomi. Samo za 15% din laboratorul, gamul, cleva, manga, s-ar mi-armit gens. Kinesiologia s-a creșt șansa să-l dai adginos. Cam o kinesiologie, amas gazlios. Ramdinat, când se bulă bazele, când am arătat boli, tu când am adginos. Iaxam nigive laboratorii așa. Este samo să-l cutpe procent și vergi adginos. Rogor dau adginos. Operațiul ăsta, e ho că șeu zlebel zel aparat. Anul ăsta dau adginos, ritiu, am tkit se pro, martla. Ho. Ana pioni, mi-e brmatu nișna. Ok. Ai să am testit, ucă nișnau, da, rumeor teze, rumodis, da, testau, da, agarari, esu, că agarari testeba, ucă ce-mi pise sarc cu noua. Mă test cu endobi. Ibatan. Ok. Ești fiat atunci cu ebivar. Ar, hteba. Hteba. Ola peri hteba. Tu cât cu arastura, da, sau arastura pasul scăbul. Ibatan. Ja, docrebi, ar vortat, la da mie nebivar, da, olas. Nu, screening is gațilebit o prozuste, magal tehnologie, urde zuirat, care boli metode, bi regularulat, steba, serom, casa cu iri magași, ar pe alta, e usro, carcolic, stomileba, e knep. Ki, am azi arts, nu, arts mag pretenzie, atman mag pretenzie, da, si lup hola pe dahoi, da, upa gai goda, instaluk, ide damat ebit, damat ebit, damat ebit, da, e sari usasru. Droda practica, ci ide brogo, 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 anu, iseti ragața mie, se mă rog, ai telic hore, baro, istaluk, telic hore, baro, mi-e zgros, ia mâneva smine, ca să. Ahala, ahala, izda, e. Ești să ahali, ar ahali preparat, ia mâneva, ah, ho, ai trebuie să fii ragaț preparat, ho, ho, gamova, ragaț, gicosia, ragaț, oh, ghid. Anu, ești rețese iarul ea. Ce este că iulii herhams probleme? Bi, are o zdă mers sau gunis, albă te-ar trebui o lăze, gamu cu etilii, bici, probleme. Bi, o zis.
Suave respiratorul da o debis mere, și am însumit o rubis mihedit, mi-o riad glizia, sa e tașul să ați schit, mi-o riad glizia. Da, arăperi că te va trezi, da, tana mai drum să pliu și mi-o riad glizia, scori biseul, stilis, șețulit minds. Mentalobași, emoțiași. Nebismiri, am sperat, dar voiam și elebe mulțes, asociere boli, cum te vid, cum te vis, da, ceaciu e vis. Arastori mușeoba, arastori mușeoba, chivili. Ahet, chivili, s-ar trebui mecanismul, vreau, mu, e bida, e adgivili, e nemai, ha, ce-i natomat, cu enire, chivili, un ancondes, anic, da, ce-i lubem condes, anic, un ancondes, rahat, ara. Kim neul, iar rugăț, să-i da, da, ce-i muli, cum te. Ai ratul, da, ce-i mai scunt. Atu da nici mai. Iacla cumte e bizaris, schiada schiada, modrul obașii monatzi le aris, aici tot de bule agonist, tăuari cumte. Aris sinergiste, damxmare cumte e. Aris stabilizatore, pentru monis pirlori, tu e bă stabilizația, da se șemni, da se șemni. Dar aris antagoniste, anu sapiris pe. Iacla tu răgat sizgam, zidit adi cumte armușoas. Înse modrul obașii, înse mirgabtzen, zane bise degat. Sizgli spasat și asrul deba. Amasii asrul eb, damxmare cumte e. Magram, înse damxmare cumte e sâtcali. Datul tău romise, omă gadatul tău. Cada aici meba, ai hrement kimneul, da ment kimneba. Anulagața modroba, sada cirita de conticati și unimas, ai hrement kimneul, esihile mașeleba, hrisaxari, oșeleba, celi, oskiseri, da se șemdec. Atkeiulis mecanism, etet mecanism, etet mecanism. Tocmai la zahșir, sunt punctiul doneze, punctiul mecanism doneze, da mecanism. Etet hrșir mizone. Anu mimedi sadamde, anu cumte bisara stor mușeobam de mimedi. Kivilis mecanism. Aici rar mușe, sam kunz. Aici sami factori zgatuale zinebet. Amași, amit omari, es recomandacia, ca di itsurave, ola pericargatic neba ara, ca di itsurave, da amdros, aici tamhmare kunti, rahat duneze, gavardžišteba, te me uket pic zinob taus, rahat duneze. Mara ugutski movindome, imisi kitasplas, rahat se tatu ce zgatebas. Ola peric da igreba da medkineba. Ai, trebuie tragurari. Anu, ce s-a mai misat? Kitwaze pasuki cesaris. Anu, eșele băi cu structurul darueva. Da, ce obi sara stori mușeoba, sata se crețe odebuli, triggerul certile obi sara se buba, da se șim, da se șim, da se șim. Eșele băi cu ses. Biochimiul darueva. Biochimiul darueva și aigul scuiva. Ce nu trebuie tisula, is rasa sunt ca rasa. Rachteba, ra procese, bicheba. Și el va biochimiuni procese, dar geneticul dar va fi ședeghi. Tu nu dați magalte ce mi organism, veri în elevs, se vrhteba de vitaminis, nu adecvatorit sula, dar sulvar de pice, ce am dat sumina de vitaminis, bicheba. De vitaminis are geneticul patos. Geneticul polimorfism, nu mi-i gazomodia, arci se zuiris. Nu, ganci ni romel donese, da, gis. 23 and meat, șeleba, asta s-a urmus da dolar, dar mi-am gândit, ela mu da gaike, to sunt tot a conșesari, sau mă rog, ca ți-am zis polimorfism de la parache, am denis șeleba, vii. Kiki, romel iert. Acna, ce trebuie să interesua, da, aes, chinezul, idzele, am zis așa, olibas. Mi-am gândit, e dia, e șem, gum, șem, gum, șem, gum, șilu, mi-am gândit, da, interesează, am zis gaike, toți da, mere și voi geara, da, mai am zis drumul, da, dar artul este mie, oameni, ce se blumba, am de da, serios lucrul e vași ceasul, ah, tu anu ești tapina se bat, ești un amuchtes, albot pacient. Mohali se var, mi-o apire. Imara, mare, ești pacient, ești tapina se bat, un amuchtes, dar ara, dacă ați programat și ceartul, timp, am programat, ara, un ar, nu, ara, un gunie, ha, gama, ne-am tinut. Meu, gheg, mă rog, ce am genticuri, mă să-l gau, exau, nu? 23 and me da mati baza romaiz ateolobit milion adamiens moitsavs da ais cross referencing referencing gakt idealurat gaketebuli am moslovida gaundira mirchevni plus ari randomime specialisti vtkat igive ronda patriki da misi organizatsia romelis igebs am needle raw datas romelis 23 and me izleva da tavis bazebs adarebs da, ai am cross referencing it, ucoe avlens im polimorfismeps, romelis populațiile. Ro, mi-am gândit, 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 să-mi atât dolar am dat metis gris. Are, are, 23 mi izleva. Izleva. Nu, că da, nu, nu, ar, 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 nu,
ჩვენი დროისთვის და ჩვენი ხალხისთვის არ არის ოთმე ჩვენ. კი, მარტო მასშტაბიანი საერთოდ, მაგრამ მე თვითონ მინდა მეთონ მაგ ეჭვი რამდენიმე კონდიციაზე არ გენეტიკურ პოლიმორფიზზე. აი მაშინ თქვენებად ესე რამე გავაკეთოთ. თქვენ თუ ამას გააკეთეთ, ახლა ჩვენ გავტესტოთ აი ეს ყველაფერი, რას გიპოვა ჩადიცეთ და შეადარეთ რა მოხდება. ოკეი. მე არ ვიტყვი ეს ყველა პრობლემას გადაჭრის და ეგეთი რამე არ მედიცინაში არც ერთი ასო. ყველა საერთოდ თავის სეგმენტი, თავის სექტორი. პარაცე არ არსებობს სამწუხაროდ. რა თქმა უნდა, არ როგორც გითხარით, ეს არის პროფილაქტიკური და დაავადების ასე ვთქვათ ფუნქციურ დონემდე. როგორც კი ღრმა სტრუქტურული დაცულებები იქ შემდგომ რეაბილიტაციაზე, პოსტოპერაციულ რეაბილიტაციაზე თუ იმუშავებს. კი ბატონო. ის რომ მე ვზივარ არასწორ სკამზე. ეს უფრო მაპროვოცირებელი ფაქტორია. მე რომ მასვი არასწორი ფეხსაცმელი და არასწორი ფეხსაცმელი დავდივარ ბევს. ეს უკვე მაპროვოცირებელი ფაქტორებია იმ პროცესებისა, რაც მე ჩემში არსებობს. ის აპროვოცირებს. ანუ მე რო кай ფეხსაცმელს მელო, ან ერგონომიოს კამზე, ერგონომიულ მაგიდაზე ვიჯდე და ერგონომიკა მქონდეს იდეალური, ნაკლებ პროცენტში მექნება ეს წელის ტკივილი. მე ეს პრობლემა მოხსნილი კი არა მაქვს, მე უბრალოდ არ გამომივლინდა. ის გარემო მაქვს მე ესე შექმნილი, რომ მე ეს არ მივლინდება. ან მინიმალურად მივლინდება ასატანად. ანუ ორი სტადია არსებობს, ერთი უშუალოდ არსებობა რაღაც პრობლემის და მისი გამოვლინება. რა თქმა უნდა, რაღაცაში უნდა გამოვლინდეს, იმიტომ რომ ორგანიზმს აქვს ძალიან ძლიერი ძალები, კომპენსაციის ძალიან ძლიერი ძალები აქვს. დიახ. ან კომპენსირებს ბევრ რამეს რა. იმიტომ ყველა დეზატატაცია რო ხდებოდეს ყველაფერზე, ნუ ჩვენ ვერ ვიცოცხლებთ. კომპენსაციის ძალების გარეშე ვერ ვიცოცხლებთ. მთავარია რომ ჩვენ ეს კომპენსაციები ჩართული ქონდეს, ზედმეტები არ აი ზედმეტი კომპენსაციები არ ხრამდე არ მეყვანთ, იმიტომ რომ მე დაიწყება დეკომპენსაცია, რომ ენერგეტიკა ენერგეტიკული სიწყება მე პრობლემები. ენერგეტიკა ეს დიდი ენერგია მიაქ ამას. ეს არის არა ეკონომიური ხარჯო ენერგიის. არა პრაქტიკული. ხო, იმიტომ რომ არა ეფექტიანი გზა არის თუნდაც. არა ეფექტიანი გზა, კი. როცა სტაბილიზატორები იღებს თქვათ თავის თავზე რაღაც პირველადი კუნთის როლ. ეხლა ჩვენ რო თქვათ დღევანდლობა კი გახდა მეტად ძლომით სამსახური მეტი. სამსახური თუ არა მაინც ის ადამიანი. აი ამაზე რა. ეს ცალკე თემა. ეს უკვე ალბათ პოზა ჩამოყალიბდა და ჩემთან რომ მოდიან თქვა ეგეო ბავშვები პოზა. მე უკვე ამაფარებ ეს ყველა ეგრეა და ეს უკვე ახალი ევოლუციური ცვლილებები იქნება. სტრუქტურული ცვლილებები. არა, რა თქმა უნდა, ეს ხუმრობა, რა თქმა უნდა, ეს ხუმრობა, ეს დიდი პრობლემაა, ეს იმდენ რამეს იწვევს სულს ახლა თვითონ ეს. იმიტომ რომ გაცილებით ახლა მომენტების წესია, გაცილებით ჯერობით, ჯერადობით იზრდება კისერზე დატვირთვები. აი ამ პოზაში კისერის დისკებზე სულ სხვა დატვირთვა მინდის. კისერი კარგად არ მუშაობს, კისერი ყველაფერთან კავშირშია, როგორც გითხარი, ორგანიზმი არასებას მარტო აქ პრობლემა აქვს, კისრის არასწორი მუშაობის გამო. აი მარტივი სქემით გეტყვით ახლა. კისერის მეოთხე დისკი ავიღოთ, დიაფრაგმის ნერვი. დიაფრაგმის ნერვი კარგად არ იმუშავა, დიაფრაგმა არ მუშაობს ნორმალურად. გამარჯობათ. ეს მარტივია, დიაფრაგმა ნორმალურად არ გიმუშაოს. წარმოგიდგინეთ, რომ მთლიანად ეს პრესკუნთოვანი ჯაჭვები განიმზეა გადაჭრილი. ხა ჩვენ ჯერ ჯაჭვებზე ვილაპარაკეთ, ხო? პრესკუნთოვანი ჯაჭვები, რომელიც მიდის სიგრძეზე. მაგრამ არის კიდე დიაფრაგმები, რომელიც ესე სიგანეზე გადის. თუ დიაფრაგმა არ მუშაობს, ჩათვალეთ ეს ჯაჭვები გადაჭრილი გაქვთ, ნორმალურად არ ფუნქციონირებს. გამარჯობათ. მივიღეთ ყველაფერი, რაც უნდა იყოს. მივიღეთ წელის ტკივილი, ფეხში ტკივილი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ აქ მაგც CO2 პრობლემატური და დიაფრაგმის ნერვი. მაგრამ თუმცა დიაფრაგმის ნერვი კისრის გარდა შეიძლება მოყვეს თვითონ ზემო აპერტურაში გავლისას. აქ ჩასვლისას არის შედის აქ. აქ არის კიდე კონტუვანი პრობლემა და აქ ჩასვლისას მიიღე დიაფრაგმა. მაგალითად გავსი ჩემი ტოსი. გოგერდან გამოსვლის სინდრომი, რომელიც არის ლავიცა და პირველ მალას შორის, ესე ძალიან საინტერესოა ეს კავშირები. თუნდაც ახ მეტ მაგალითს მომიყვან ძალიან ისეთი, ჩემთვის ისეთი თვალსაჩინო მაგალითია, ეგრეთ წოდებული საუღლე ხრელი. მისი სინდრომი, ნუ სინდრომი ჯერ არ არის ოფიციალურად დასწრული. რა სინდრომია? საუღრო ხლოში თუ ხდება ფუნქციური, ეგრეთ წოდებული ფუნქციური სივიწროვე, მყესოვანი დაჭიმულობა, ასე ვთქვათ. მყესოვანი დაჭიმულობის ხარჯზე ფუნქციური სივიწროვე და დაძაბულობა აი ამ ხრელში. აი ამ ხრელიდან გამოდის საუღლე ვენა, რომელსაც ძირითადად გამოაქვს თავის ტვინდა სისხლი. თუ კარგად ვერ გამოდის სისხლი, ღებულობს ზოგადად ტვინო სიმპტომებს, როგორც აგაბრუება, ხასიათობა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აქვე გამოდის მ11 ნერვი, დამატებითი ნერვი, რომელსაც ავარია აი ამ კუნთების ინერვაცია. ანუ კისრის ტკივილი, გამარჯობათ. ანუ ტკივა ადამიანის კისერი გაბრუებულია. აქედან გამოდის ვაგუსი, ცდომილი ნერვი,
რომელსაც მუსლიზა და სართულამდე აბარია ყველაფერი, რაც ახდება. იგივე გულის რითმი. კი ბატონ. ხო, კუჭის მოქმედება, კუჭის მოტორიკა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მოტორიკის გარდა თვითონ წვენის გამოყოფა და ასე შემდეგ. ანუ ეს მთელი დისკომფორტი კუჭნაწლავში, გულის ფრიალი და ასე შემდეგ, პულსის ცვალებადობა, აი ერთი ხვრელის ვიწროვეთ, ეს ყველაფერი შეიძლება მიიღოთ. ნახეთ რა საინტერესოა, ტიპიურად ნებისმიერ სადაც არ უნდა მიხვდეთ, ამაზე გეტყვია ნევროზი, როცა გამოგიკვლევენ და ვერაფერს ვერ გიპოვნიან. რა თქმა უნდა. აბსოლუტურად ტომოგრაფია ვესდებ, თქვენ გეხსოვებათ. ყველაფერი, ყველაფერი იქნება სუფთა, კარდიოგრამა სუფთა, გასტროენტერონოლოგია და გამოიკვლევთ ყველაფერი. დაწერენ იდიოპათიურია. ანუ არ ვიცით. ფსიქოსომატური დაავადება. ეს არის ნევროტული. ნევროტული აშლობა. ან ვესდე. მორჩენილია, მაგრამ ამ დროს რა ერთი ხვრელი სიმპტომია, რომელიც შეიძლება იყოს კიდე შედეგი რაღაცის, რატომ მოხდა ამ ხვრელის ესე გადაძავება, სადღაც რაღაცას შეიძლება სულაც არის ამ საფეთქლის ქვედაყრის სახსრის პრობლემა. ხო, ამას კიდე ცალკე თავის ტკივილები ახასიათებს ეს პრობლემა თუ გადა, ანუ ძალიან რთულ ერთმანეთთან დაკავშირებულია, თან ეს ფენა ერთმანეთზე ლადება, ერთი პრობლემა მერე მეორე, ეს ერთი რაღაცა რომ მოკაჩავს, ნახე როგორ საინტერესოდ რაღაცა არის, რა კაჩვაზეა ლაპარაკი. ჩვენი ყველა ორგანო მოთავსებულია ფასციაში, ესე გვაქვს ნასწავლი. ფასცია არის ეს თქვა თეთრი კესოვანი გარსი, ინახავთ ხელი ზოგჯერ აპკივით და ზოგჯერ უფრო გასქელებულია, მყესი გადადის, კუნთი გადადის მყესში, მყესი თუ მაგრდება ძვალს და ეს მყესები და ეს ფასციები შემოხვეულია ყველა ორგანო. თუმცა ფასციოლოგები განიხილავენ ფასციას როგორც ერთიან ჯაჭვს და უფრო მყარს, ვინემ ჩვენი ხერხემალია. ხო, ძლოვან შხოზე ძლიერ, უფრო ძლიერ სკელეტად განვიხილავენ, რომელშიაც როგორც უჯრაში ორგანოები ალაგია. ოკეი. ხო, ცოტა ესეც წარმოსადგენია. ხო, ცოტა სხვა კუთხით შევხედოთ ამას. ხო, რატომაც არა. რატომაც არა. თუ სადმე რაღაცა მოხდა, შეჭმუხნა ფასის, სადაც რაღაცა შეეჭმუხნა, აი, რაღაც შეეჭმუხნა. აი, აქ დაეჭიმება, აქ მოდუნდება, რაღაცა მოხდება სხვაგანაც. აი ეს ფასია ყველგან დაკავშირებული. ფასია, აი ფეხის თითინა შეიძლება შეხვიდე, ფასის გაყოლებას ესე გაყვე ანატომიურად, ანატომიურად. და ამოხვიდე, კიდე ამ ნებისმიერ თითში ამოხვა, თავში გახვა. ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია. ფასია ეს ერთადერთია, მაგალითად რო წარმოვიდგინოთ სიზარგვები, ნერვები რა ვიყოთ და დატოვა მარტო ნერვები და სიზარგვები. იქნება ასე თქვა თეთრი ლაქები. არის ზონები, სადაც არ შედის ნერვი, არ შედის სიზარგვე. ფასია ყველგან არის. ფასია სრულად გაიმეორებს ადამიანს. კონტროლს და შინაგან ორგანო. აი ხვდებით, აი ფასის დაჭიმულობებზე ლაპარაკი, აი რა თქვი, სადღაც რაღაცა დაეჭიმა მოხდა. ანუ ერთხელ რაღაც რო დაეჭიმება, კომპენსატორულად მეორეგან ჭიმას რო ასე გაათანაბოს. ის მეორე, მესამეს და ეს სართულებადაა. თუ ეს წლების განმავლობაში გროვდება, ეს უკვე ფიბროზამდეა დაჭიმული. იმის გასწორება რთულია და სართულ-სართულად დახსნა. რაც უფრო პრობლემა ღრმა. რატო ემართება ასოკომანსკია და ემართა ასაკში დაგროვდა ეს ყველაფერი. ჩვენი ორგანიზმი ტრავმასაც არ ეძვისყეს. ჩვენ რომ ბავშვობაში ტრავმა მიგვიღია, ის ტრავმა სადღაც დარჩა ფასიურ დაჭიმულობის სახით. შეიძლება ემოციის სახით დარჩა და აი ეს კიდე მეორე თემაა. ხო, არ ზანართული. დაუხურავი გეშტალტები. არა, ეგ იმიტომ რომ ეს უსასრულოდ მიდიხარ, აი ეს უსასრულო რაღაცა, უსასრულო. კი, ჩემ შემთხვევაში ეგრე იყო. მე მოტოციკლიდან გადმოვარდი თურქეთში და დაახლოებით აი წლინახევრის მერე, ორი წლის მერე დამეწყო სერიოზული ტკივილი. მე რიცხება, ეს სადღაც შეეჭმუხნა და ეს უკვე ახამდე კომპენსირებული იყავთ. ნახე რა საინტერესო, ორგანიზმი მომახდინა რაღაცების კომპენსაცია. მაგრამ ეს რო ლაგდებოდა, ვეღარ შეძლო. კი. ახალგაზრდა კაცი ხა დატვირთვა გინა, რაღაცა აქტიობა გინა. არა, ნურას უკაცრავთ, ამდენს ვეღარაო. იჯექით და კი ბატონო, არაფერ აგეთკინე. იჯექით და ატროფირდით. წამწყვიტა წელში. ბევრ ქვეყანაში ამას სწავლობენ ადამიანები, რომელსაც არ არიან ექიმები. აი, ამასაა კიდე თვათ მეთოდის დისკრედიტაცია სიცოცხლის. კიდე ერთი მიზეზი რა არის, რომ ამას აკეთებს არა ექიმი ზოგჯერ. მაგალითად უკრაინაში სადაც ხარ მასწავლებდი, იყვნენ არაექიმები სწავლობდნენ. თუმცა მესამე მეოთხე დონეზე უკვე ვეღარ გადადიოდნენ. თუ ბიოქიმია და ის რო იწყება უკვე. იქ მაგათი ცოდნა და კომპეტენცია თავდება და თან პირდაპირ ეუბნებიან. თქვენ ვერ დანიშნავთ სამას. არ გავთ უფლება. ანუ ისინი მუშაობენ დაბა სტრუქტურულ დონეზე, თქვათ. მარტო სტრუქტურაზე ისიც დანარჩენის გაუთვალისწინებლად. ანუ არიან ეგრეთ წოდებული სამაროდაკ ვიღაცა, რომელიც ეს შეიძლება შეისწავლა, მაგრამ იურიდიულად არანაირი უფლება არ აქვს მას რამე დანიშნოს. ვერც დანიშნავს. იმიტომ რომ არა აქ აკადემიური განათლება და ხარ. მაგალითად რუსეთში კატეგორიულად არის ეს მარტო ექიმებისთვის და მაღალ დონეზე ვასილევას სკოლაში მხოლოდ ნევროლოგებისთვის.
საინტერესოა. ხო, აქედან უყურეთ რა გამომდინარე რა ხდება. თუ უკვე ამაზე მუშაობს მაღალ კვალიფიციურ ნეიროლოგი, რომელიც ამას იყენებს და ნეიროლოგები ახლა მაგალითად იმ სკოლის წარმომადგენლები ვინც რომ უკვე თავისი მეთოდიკები აქვს, თავისი აღმოჩენები აქვს, რომელიც თავის მეთოდიკას ასწავლიან უკვე. აჰა. ძალიან საინტერესო თემებია. ის რა თქმა უნდა იყენებს იმას, ხო, ტომოგრაფიასაც და ასე შემდეგ, ყველაფერს. ის უნდა ზოგიერთ განსაზღვროს შენ აქ შეძლებ თუ არა შესვლას. ეს საშენოა თუ არა. არის რაღაცა რაც შეგხვდება. იმიტომ რომ ახლა მარტივია, ხო, რაღაცა შემთხვევით არ ვიცი გააგზავნე. დანარჩენი რაც ვიცი ვაკეთებ. ხო, ამ დონეზე არა ექიმიც იმუშავებს. აჰა. ხო, რაღაც არ მომეწონა, იქ გავაგზავნე. ხო, ყველა მადლიერი იქნება პაციენტის, ის ექიმის და შენს ხნარად იქნები. ხო, არიცით გააგზავნე, ჯობია. მაგრამ თუ ექიმებზე ალაპარაკეთ, თან მით უმეტეს ნევროლოგი და რაღაცა. იქ შენ შეგიძლია მართო და ამიტომ იყენებ ამას. ისე რომ კინეზიოლოგიას რამე ახალი წაადგენს განსაკუთრებული კვლევა შეიძლება იყოს შემდგომში. ეს უფრო ესეც ხვალინდელი დღის არის. მაგრამ როგორც გითხარით, დღევანდელ დღეს ესეთი კვლევები შეჯერობით კეთდება, როგორ გითხათ, ეს ერთეულები მტკიცებულებასთან ცოტა შორს და ამიტომ ჯერ არა. ჯერ არა. თუმცა რატომაც არა, თუ ამაზე წავიდა მუშაობა, ზღვა არის აქ სამუშაო. ელემენტარულად აი ხე, ნუ ისეთი რაღაცები შეიძლება ნახოთ, რომ რაც გითხარით, თქვა ბიოქიმიურ ტესტირება შაქრით. იყო კლასიკურად კანს უნდა შეეხოს ეს თქვათ პრეპარატი, ანუ შუშა მინის პოლობაში ჩადებული შაქარი, ან პაკეტში შეხვეული შაქარი, უნდა შეეხოს უშუალოდ კანს. აზრი? ნუ უფრო ახლოაო, მაგრამ რეალურად აქ რა თქმა უნდა ნახეთ და თუ ენერგეტიკაზე ზემოქმედებს, სხვა არის, თუ ტრანსდერმალურად უნდა მოხდეს, სხვა არის. ველია, ხო და ზუსტად ეგ იყო, ახლა დასაწყისის კიმას გეუნეთ, მე გეუნეთ, ამის დასაწყისი ყოფი ავტორებს, რომელიც ესე ეცოდნენ, მაგრამ არის შელდონი ახლა, რომელმაც მაგარი საჩვენა. ასე ჯოხი დადო და იმ შაქარს თუ რაღაცას ნინთერებას შორიდან აი ესე ნენელა წევდა. აჰა. წარმოიდგინეთ, წევს პაციენტი და ნენელა უახლოებს ხელს და ტესტავს ამ დროს ხელს. და როგორც კი უახლოდება რაღაც დონეზე ვარდება. ანუ კონტავანი ტონუსი შეიცვალა ამ ენერგეტიკაზე ზემოქმედებიდან. აქ ამ ველში შევიდა, მის ველში შევიდა, იმის ველ მაგიქვა, ის ველად აღიქვა. ველი ველმა ველი აღიქვა. ორჩასკი. და შეხება არ შეხებით არ განისაზღვრა, ამეთ უკვე ველით. ხო. ეს კიდე საკეთ თემაა სალაპარაკო, ჩვენ რა ვართ? რა არის ორგანიზმი, რითი გძნობთ, რითი ვეხებით, ეს ველი ვისთვის რამხელა, როგორია, ეს ცალკე სატესტი თემა. Ну. ძალიან შორს აქვს, თუმცა დასაფიქრებლად და აი საფილოსოფოსოდ ბევრ რამეს გააცლებს საშუალებას. ანუ ზღვა არის. ალბათ ისიც უნდა უთხრათ ჩვენ მაყურებელს და სვენს, რომ ეს უფრო ჯერჯერობით ფილოსოფიის თემა და ალტერნატიული მედიცინის ფარგლებსაც კი სწირდება. რა თქმა უნდა, ამაზე ხარ ეს გამოიყენო, ამაში ეს უბრალოდ შენთვის ექსპერიმენტალ დონეზე, რომ აი ეგეც არის, მაგრამ რო არის როგორ არანაირად ეს ხვალინდელი დღე გვეტყვის ამას. ახლა ეს რო გითხათ ამით იმუშავებ კლინიკური პრაქტიკისთვის ჯერ ამას საუბარი ადრია. რა თქმა უნდა ეს ისეთი რაღაცები რომელიც ჯერ კიდე არ არის შესწავლი. შეიძლება ხვალზე ისეთები დაიდოს ამას გამოკვლევები რომ აი აქ მოხდება ძალიან კაი შერწყმა თქვა აი იგივე ეგრეთ წოდებული ალტერნატიურის რატო ალტერნატიური ნუ ხო გასაგები ცოტა ესე ტერმინოლოგია რომელიც და ოფიციალურ მედიცინაში არის ძალიან კაი შეწყვმა შეიძლება მოხდეს. უნდა ერთმანეთს აუსებს. და უნდა მოხდეს კიდევაც. ალბათ მოხდება. მე ვეხედავ მიზანს რატო არ უნდა მოხდეს. აუ ეს რთულად მინდეს და იმიტომ აი როგორც გითხარით ხო ხდებით მეთოდის დისკრედიტაციას ახდენს ბევრი რამ. იგივე თქვათ შეიძლება ცუდი თერაპევტი. ანდა ის მომენტი რომ ამას თვითონ ექიმი არ აკეთებს. ანდა იმანია იმაზე შედეგი არ მიიღო, აი პეტრეზე შედეგი არ მქონდა. ხდებით. აი, იმიტომ მოკიდე იმას ხელი, რაც არ უნდა მომეკიდა, იმიტომ ეს იყო უფრო თქვა საქირურგი იყო. თუმცა ამის წესდება საზრუაც არის, მაგრამ რაღაც შესაძლოა ყველგან. ანუ იდეალური არაფერი არ არის. მაგრამ ის რომ მართლა მაგარი მეთოდია და მართლა ხვალინდელი დღის არის. მე რომ მკითხო ეს მეთოდი მეტნაკლებად ყველა ინსტიტუტში უნდა ისწავლებოდეს, ყველა ფაკულტეტზე სამედიცინოს, ყველა ფაკულტეტზე ბოდიშთ. ყველა ინსტიტუტში, ყველა ფაკულტეტზე. რა დასკვნაც მე შემიძლია ჩემი პირადი მაგალითი რომ საერთოდ დავივიწყო, ხო? როგორც
როგორც ერთმა რიგითმა, არა პაციენტმა, გარე დამკვირვებელმა, რომლის პროფესიული მოთხოვნილება არის, რომ აი სიღრმისეულად შეხედოს რაღაც. მეც კი ასე უყურებ, რომ CBA აქ ფანტასტიკური. ანუ არის ძალიან იაფი რეალურად თუ თანამედროვე მედიცინის ხარჯებს გავითვალისწინებთ და არის ძალიან დაბალ რისკიანი. თუნდაც როგორც სკრინინგის მეთოდი, თუნდაც როგორც კომპლიმენტარული რაღაც მეთოდოლოგია, ნამდვილად აქ თავისი ადგილი თანამედროვე სამედიცინო პროცედურების პორტფოლიოში. ნამდვილად უნდა კონდეს. უნდა კონდეს. ნენელა მოდი ესეგა. ანგლითად ავსტრიან გონი მიიღო, ხა ავსტრალია მიიღო პირველად ეს ოფიციალურად აღიარა. იწება. ავსტრალიის ხო, აი ჰომეოპათიასთან ცოტა ის ლიბერალ დამოკიდებულება აქვს, როგორც ვიცი. ჰომეოპათია ოკეანის ქვეყნებს ოკეანეში. ხო, ცოტა ისეთი რაღაცა არის. ჰომეოპათიას თქვენი აზრი მიგვაინტერესებს. ვიყენებ ჰომეოპათიურ განზავებებსაც ვიყენებ დიაგნოსტიკაში. ძალიან მაღალ განზავებს გულისხმობ. არა, არა, მნიშვნელობა არ აქვს ჰომეოპათია. ანუ ჰომეოპათია რა არის? უბრალოდ ნახეთ აიგივე, აი ტკიცებულებას დამყარებული მედიცინა და ჰომეოპათია. აქ არის საინტერესო რამე ხოთა. ტკიცებულებას დამყარებული მედიცინა გეუბნება. ჩვენ ვიკვლიეთ და ამ სიტყვაში ის ნივთიერება, რომელიც აწერია ნატრიუმის სიტყვაზე არ არის. კი ბატონო, თანახმა ვარ. აქ იმხელა გაზავებაზე ლაპარაკი, რომ აღებულ ამ მილილიტრში ვერ იქნება. ხო, მაგალითად ერთ კუბში მაქვს ერთი ატომი. იქიდა რო ავიღებ 100 მილილიტრს, დიდი ალბათობით ის ატომი ხარ მოხდება. ანუ ვერც ვიპოვე. მართალია, გეთანხმებით. მაგრამ ის მუშაობს. მე შემიძლია კინეზიოლოგიურ ტესტით გავტესტო და შეგიძლია გაზავებული შაქარი და ესე რაღაცნაირად ავიღოთ, იმუშავებს. ტესტ შემისვლეს. მე ამას შემისვლე. ანუ ეს რაღაც ზემოქმედებას ახდენს. ახდენს. მაგრამ ნახეთ რა არის? აქ არ არის გათვალისწინებული რა იმ სითხის ენერგეტიკა, სტრუქტურული ენერგეტიკა. სტრუქტურული ორგანიზაცია იმ განზავებამ და პოტენცირებამ რაც ჰომეოპათიას ახასიათებს სითხეს შეუცვალა სტრუქტურა ის მოლეკულა იქ არ არის მაგრამ იქ ინფორმაცია იმ მოლეკულაზე თუნდაც ეს არ იყოს გაზომვადი ამ ინფორმაციას ვერ გაზომა ეს ინფორმაცია ალბათ შეიძლება დღემდელი აპარატურით და მონაცემებით ხვალზეც შეიძლება ესეც გაიზომოს იმიტომ რომ მეცნიერება უსასრულოა მიდიხარ ანთავრდება ხო ხა კიდე ახალი მიკრონაწილაკი აღმოაჩინეს კიდე. კიდე უფრო ხო რაღაც აი არ თავდება ესეთი. კიდე რამდენი სიპოვი კაცმა არის. ახაც ეკრია ხვალზე შეიძლება ეს გაიზომოს, მაგრამ მე შემინე სხვანაირად გავზომო კინეზიოლოგიურ ტესტით. მუშაობს. ვიყენებ. მე ამ პრეპარატებს ვიყენებ, ეგრეთ წოდებული ნოზოდები, ამ ნოზოდებით ხდება დიაგნოსტირება. ამ მაგალითად მაგა პარაზიზე ნოზოდა, გარკვეულ პარაზიზეს. მუშაობს. იცვლება დიაგნოსტირების მიზნებისთვის დიაგნოსტირებისთვის მიყენებ ანუ ეს მუშაობს სხვათაშორის ამასთან დაკავშირებით 80-იან წლებში სამი ქალბატონი იყო როსტოველი გარკავი უკოლავა კვაკინა რომელსაც აქვს ადაპტაციურ მექანიზმებზე გამოკვლევა და რეალურად თვითონ მაგათ თვითონაც არიწოდნენ ანუ ჰომეოპათიას თეორიულ საფუძველი მისცეს ჩემი აზრით ანუ ყველა ვიცით სტრესი ხო სელია სტრესი რაც არის ხო ძაღლი სტრეს ადაპტაციის ხო ძაღლი დაენახა ატა ყალზე დაღუთა მები შეეკუმშა კუნთები სიზარღვები მოემზარა თოლისი ტიპიური ხო რაც არის ხო იგივე ხდება ჩვენთანაც მიმიღიას რაღაც ნივთიერება რომელმაც ჩემში გამოიწვია რაღაც ეს ცვლილებები ხო ტოქსინი ინტოქსიკაცია მაგრამ მიიღე მე ეს ნივთიერების იმდენი რაოდენობა რომ არაფერი არ გამოიწვია ანდროს რა ხდება? თუმცა მაინც მივიღე. რაღაც ხდება. რაღაცა ხდება და იპოვეს ეს რაღაცა რაც ხდება. ეს სისხლში ვლინდება ეს რეაქციები, სისხლი იცვლება. ლეიკოციტური ფორმულა იცვლება და ამ ფორმულებით დაადგინეს ადაპტაციური რეაქციები. ანუ აქტივაცია, გიპერაქტივაცია. ძალიან საინტერესო თემაა ეს. კი. აი ძალიან საინტერესო სისხლის ფორმულის ცვალებადობით შეიძლება აკონტროლო როგორ მკურნალობ. აი ამაზე იყო ლაპარაკი. მკურნალობის ეფექტურობა. ანუ თუ აქტივაციაში გადაიყავს სისხლი, ესე იგი შენი მკურნალობა ეფექტურია. ამაზე იყო დამტყარებული გიპოქსითერაპიაც ერთ-ერთი მეთოდი იყო. ნორმობარიოლოგია, გიპოქსითერაპია იყო.
Ar nu, dresat gamoi care neba garcoasă vele sportci de are randeme sportisat. Zalen cargi ramia. Ho, 8% ian jangba disensul tuaze ego, 8% ian nareuze ego la parac, egipoxia, tis magam tian climat gazleven. Imitația sa hatente. Aminti, ghiuardișteba, adaptația reacției, amaze ego la parac, nu iată egipoxia, zidai că homana. Ratul meu va conecta sculeva, anu, kvez hrublovanze, spasos hrublos organismi, anu, organismi mobilizdeba, da, picrops, upaso, ho, amase, tu ar upaso, ho, am reacție. Ok. Mana, ai să ucă, misi da picrebați, ucă mobilizația, is mobilizda, ragața kna, organisma, argata, raisa, araprat. Ragața, sigi, maram, didi reacție armis, rațional, apreciar gamogulina. Gazomu adi reacție armis. Tunsa gazom, mat gazom, es garcam da mukolon gazom es. Ra metodologii, ra instrumentii. Pirdapiri tara, nu gverdit, sis analizit gazom es. Okay. Ki ragats qlebebi khonat qlebebi da mividene ro es qolaze martivi qleba ikneboda praktikius ekhemebistvis sisqlis analizi. Da ikhandimne zanan zainteresuo qleba. Amiti ro vimushaot, kide ertit zainteresuo. Dato ekimo, aset kitkva moks, rogorts qvelam vitsit ქართველებს მეზარბაზნეები და ენდოკრინოლოგები არ ყავთ. თქვენს კონკრეტულ სფეროს და ამ გამოყენებით კინეზიოლოგიას რა შეეხება? საქართველოში რა ხდება, რა სტატუს ყოა დღეს დგომარეობით და რა პოზიტიური ან შეიძლება ნეგატიური ცვლილებებიც არის ამ ხრივ? სამწუხაროდ, როგორც ვთქვით, ექიმი სამივეც. Okay. ვინც ამას მის სამივეც სამწუხაროდ. ქენი ჩათლით. Ხო, ჩემი ენა სამ. არაფერი არ არის. სამიო თბილისში. აი ეს არაფერი არ არის. ზღვაში წვეთია. ზღვაში წვეთია. ცუდი კიდე მეორე ის არის, რომ ამის ინფორმაციაც არ არის, ხვდებით, აი თუნდაც ჩემი ერთ-ერთი მიზანი აქ მოსვლის და ის ხო თქვა ამ მეთოდის პოპულარიზაცია. Არა მარტო პაციენტამდე, უფრო მეტად ექიმებს, სამედიცინო საზოგადოებამდე ამის მიტანა, რომ არსებობს ეს მეთოდი. Ar არის ხელწამოსაკრავი, მუშაობს, ეფექტურია. Ან თითოეულის პრაქტიკას, განსაკუთრებით პირველად ჯანდაცვაში და პაციენტთან მუშაობაში, სხეულთან მუშაობა, ნუ ეფექტურობას გიზდის. თვითმყოფილობა გეზდება, ის რა არის, მუშაობ 10 წლეულებია და ბოლოს ხვდები, რომ ერთ და იგივე საკეთებ და ის რაღაც არ მუშაობს. Მე მანუალურ მომენტს ამდენიმე რომ მუშავე მანუალს ვატყობ რომ რაღაცა აკლია, რაღაც არ მუშაობს. მოესწარი მე მაგ დროსაც. ხო, მარტო მანუალურს ვაკეთებდი, ვიყავ ნეიროპათოლოგი და მანუალისტი. Ну აკლდა, რაღაცა აკლდა. ამან შეავსო, აი, ნახეთ სამივე შემოვიდა, მენტალობა, ბიოქიმია, სტრუქტურა, იმ სტრუქტურაში ესე უბრალოდ მარტო ძვალი და ყესი არა, იგივე ენერგეტიკაც და ასე შემდეგ და ოპა. აი ხა რაღაც სისავსე მაგ და აი რა არის ეს? მაგრამ ექი მაგზონ თავს კურნალად და რა რაღაც ვისწავლე და ვაკეთე დიპლომირებულ. ხო, აი კურნალად და ესეთი თვითმაყოფილება, ხო პროფესორ მაყოფილებას საქმე რო გიყვას იმის შედეგიც უნდა გიხაროდეს და აი გიხარია რაღაც აი ეგ არის. სამწუხაროდ კიდე მეორე რა არის ეს? როგორც გითხარით, ვეძებ და ვერ პოულობ ამ კადრებს. Vinc amas moindomeus, vetqodi sacheileba isaus, dasakmebashi davekhmarebodi chemtanas. Vezep a eget adamianes, mara ai samtsukharot zalyan zalyan znelat. Ai qovas mesame romelis gitkhare, chven tanamshromeli akhalze akh zalyan kargat mushaobs. Imedia khvalin refleksoterapiaze. Refleksoterapiaze gatis, is no tvin is no okay. Zalyan zalyan. Refleksoterapiam chemzarets namdilat imushava, ragatsakis mogvarebashi damekhmara. Ki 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 da kineziologiatas da qolanaeratas da anu perspektiva ari, mara chota es. Ertheulze ar una iqos, es una iqos mundinad masiuri, ai ყველა პოლიკლინიკაში ეს უნდა იყოს. როგორც თქვენ აღნიშნეთ, პროფესიონალიზმი ძალიან ისეთი დეფიციტური ხილი გახდა დღესდღეობით და სოფლიო პრობლემაა. სოფლიო პრობლემაა. სოფლიოში დაიწია უმაღლესი განათლების დონის ზღვარმა. საშუალო ხარისხმა კი. აი ხა მე უბრალოდ საიდან ციაკ ვინც შეხებაშია უცხო უნივერსიტეტებთან და იქიდანაც, იქაც იკლებს ეს ხარისხი.
Marto medicina, medicina gasa. Gasa kutrebit sapasxus geblo ara tkma. Ki medicina iseti ara menis qolaze chans da qolaze metat qvieris ki. Chven gaguchideba tunda sakartveloshi davasakhelot iseti profesiebi, romlis namduli profesionalebits dite chamosatvleli ar ikneba. Ase rom. Ara profesionale abat qolot qolot iseti chamosatvleli iqo, mara sabedniro ta ari. Medicinashits aris. Ki bato. Aris, romlis. Nu qola profesias tavisi elita eqole, magram sashualo done ra ari, es ari mishnolovani da es sashualo done mtelrik profesiebshi kompetentsiis sashualo done ashkarat kvevit modis. Samtsukharot ki. Davasrulot. Davasrulot. Didi madloba mobzanebistvis. Nu davit, madlobt, me tsarmatebebs gisulvebt. Zhan sasiamono iqo zhan sainteresu. Kven sasave, kven televizias usure tsarmatebebs. Khatashoris, es aris chemtvis uke me magi televizos ar uqurebs, aramobs. Kargi, imto televizoshi arts khnebs. Shegakebt. Ara, ara, mara. Ai zojed uqureb, ai eset televizios zojed sainteresu ambebi da ima, upro ai es momtsos ra. Mesma kheli mogimots. Ai khari. Didi madloba.